საღამოშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოლიტიკური ток-შოუ პირისპირ ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად, გვიყურებთ ტელეიმედზე და გვისმენთ რადიოიმედზე. ბუნებრივია დღეს ჩვენ ვისაუბრებთ 20 ივნისის ღამის განვითარებულ პროცესებზე, ოღონდ უკვე შეგვიძლია ერთი თვის შემდეგ რეალურად დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი და ვისაუბროთ რა სურს ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას და რა გზით აპირებს ყოველ შემთხვევაში აქვს მცდელობა დაბრუნდეს ხელისუფლებაში. ჩვენ მოამზადეთ სიუჟეტი და ამ სიუჟეტის ამოცანა არ არის ვამტკიცოთ ის, რაც უკვე დამტკიცებულია, რომ აქცია თავიდან იყო მშვიდობიანი და გახდა ძალადობრივი, რომ პოლიციამ გამოიყენა ლეგიტიმური ძალა და ადგილ-ადგილ გადაამეტა უფლებამოსილებას და ასე შემდეგ. ამ სიუჟეტის ამოცანაა, რომ დავინახოთ დიდი სურათი 20 ივნისის მოვლენებზე, ყველა კითხვას გაეცა პასუხი გარდა ერთისა, იყო თუ არა გამოყენებული ძალა პროპორციული, მაგრამ ამაზე ვერ ვიმსჯელებთ თუ არ გავარკვევთ, რატომ აპირებდნენ მომიტინგეები პარლამენტის შენობაში შეღწევას. ამ კითხვაზე პასუხი არ გაუცია არც ოპოზიციას და ჯერჯერობით არც პროკურატურას. ჩვენ ნახავთ რეპორტაჟს და რეპორტაჟის შემდეგ უკვე გაცემის სტუმრებთან ერთად კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა, ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი და ნიკალ ალიაშვილი ვისაუბრებენ ჩვენთან ერთად და მიმოვიხილავთ ამ პროცესს ახლა კი რეპორტაჟში. საქართველოში პარლამენტის შენობაში შესვლით ხელისუფლება კონსტიტუციური ვადის დარღვევით ორჯერ შეიცვალა 1991 და 2003 წლებში. პირველ შემთხვევაში ეს მოხდა კლასიკური სამხედრო ამბოხების გზით, როდესაც პარლამენტის შენობაში შესვლა ჰაუბიცების მეშვეობით განხორციელდა. ხოლო მეორე შემთხვევაში პარლამენტში შეღწევა მოხდა ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუციის გზით, როდესაც ძალოვანი სტრუქტურების პასიურობის ფონზე მომიტინგეები ჰაერში აწეული ხელებით შევიდნენ სტომათა დარბაში, რასაც მოყვა შევარდნაძის საპრეზიდენტო მმართველობის ვადამდე შეწყვეტა. 20 ივნისის კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი უახლესი ისტორიის სწორედ ამ ორი პრეცედენტის გახსენება, რადგან ძალადობრივი პროტესტის ორგანიზატორები სწორედ ამ ორ გადატრიალებაში იღებდნენ მონაწილეობას და 1991 და 2003 წლების გამოცდილებას ეხმობოდნენ. ვინ უტევდა 20 ივნისის პარლამენტის შენობას? ბოკერია, ორივე გადატრიალების მონაწილე. გია ბარამიძე, ორივე გადატრიალების მონაწილე. აკაკი ბობოხიძე, ორივე გადატრიალების მონაწილე. ოცი ივნისის რევკომის აქტივში ორი სახელმწიფო გადატრიალება. გარდა რევკომის წევრების ფართო გამოცდილებისა, საფრთხის შეფასებას ამარტივებს სიტუაციის რადიკალიზაციის, რევოლუციური მუხტის აწევის და ხელისუფლების დამხობის მოწოდებები. პარლამენტში შეჭრის უშუალო მცდელობამდე დიდი ხნით ადრე. ნიშა ჩვენი არის რადიკალიზაცია. მოახდინოს რადიკალიზაცია. ჩვენ ორი ელემენტის გაძლიერება გვშეთება, რევოლუციური ახალგაზრდობის და მეორე თბილისის მიდელ კლასი, იმიტომ საბოლოო ჯამს რევოლუციაზე გინდა ახტერ. ამის შემდეგ იყო მრავალჯერ დაანონსებული ჩამოსვლა საქართველოში. იმ წუთში, როცა მე ჩავთვლით, რომ საქართველოს აქტიური ნაწილი საზოგადოებების და ოპოზიციის არის მზად უზრუნველყოს ჩემი 72 საათიანი თავისუფალი გადაადგილება საქართველოში, მე ვკავშირე და კონკრეტულ დრომდე მისაყვანი აზვირთებული ტალღები. ჩვენ უნდა დიდი ტალღა ავიზურთოთ და ეს აზვირთებული ტალღები ამ აზვირთებულმა ტალღებმა გაზაფხულამდე უნდა მიაღწიონ საქართველოს. სანამ სააკაშვილი ტალღის აზვირთებას ზღვის გადმოცურვამდე ლამოქს, მისი პოლიტიკური ჯგუფი ქვეყნის შიგნით ჩნდება ყველგან, სადაც საკუთარი პოლიტიკური ინტერესებისთვის თუნდაც მინიმალური შანსი უჩნდება. ასე სცადეს პარლამენტის წინ შვილკვდარი მამის, ზაზა სარალიძის ტრაგედიის გამოყენება, თუმცა არ გამოუვიდათ. ვერც პრეზიდენტის ინაუგურაციის ჩასაშლელად დაძრულმა კოლონა მიაღწია დასახულ მიზანს. შუალედურ არჩევნებამდე სიტუაციის ადუღების ცდელობა იყო ზუნდიჩიც. შუალედური არჩევნების შემდეგ სადა სააკაშვილმა სანდრა რულოვსის ლიდერობით რეგიონებში ხალხის შეკრება, თუმცა ნაციონალურმა მოძრაობამ ვერც მაშინ მოძებნა სათანადო ნიადაგი. ავიღო იარაღი ხელში და სააკაშვილმა რევოლუციური იდეებით ავანსცენაზე შემოიყვანა ერთდროს მისთვის საძულველი, თუმცა ამჯერად ფავორიტი, თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი, გუბა სანიკიძესთან, კოტე კემულარიასთან და ვალერი გელბახიანთან ერთად. ოქრუაშვილმა და მისმა კვარტეტმა თავიდანვე ღიად გაახმოვანეს რევოლუციური იდეები და მთავარ მიზნად ქართული ოცნების მართლობიდან ჩამოშორება დაასახელეს, მათ შორის რევოლუციური გზითაც. თუ გინდა მშვიდობა ემზადებისთვის, ჩვენ მოემზადებით ყველა შესაბამისი ქართულებისთვის თუ გეგმისთვის. გვექნება გეგმა ბეც.
რომაელების ლეგიონისავით წყობრის სტრუქტურა უნდა შექმნათ, რომელიც გეგმა ბეზ დროს ამუშავდება ძალიან ეფექტურად. 20 ივნისამდე პოლიციასაც თუ საზოგადოებას არაერთხელ მოუწოდა დაუმორჩილებლობისკენ მიხეილ ზააკაშვილმა. ჩვენ გადავდივართ მასობრივ დაუმორჩილებლობის მოძრაობაზე. მე მოუწოდებ საქართველოს პოლიციას, დადგეს ხალხის მხარეს. მე მოუწოდებ შეერაღებულ ძალებს, არ შეასრულო უკანონო დანებები. მე მოუწოდებ სახელმწიფო აპარატის დასახმარებელს, გაემიჯნოს კრიმინალურ მაფიოზურ ბანდას, რომელიც დაეპატრონა საქართველოს. ყველანი რუსთავაზე, რეგიონებიდან ტრანსპორტი არის ჩვენი მომხრეების მიერ მასობრივად მობილიზებულები, ჩვენ ვახდენ პარლამენტზე შემდგომზე წოლას და ჩვენ უნდა გამოვრიცხოთ ასევე ქუჩიდან ზეწოლის მექანიზმი, იმიტომ რომ ყველაფერ ამის გარეშე ჩვენ ქვეყანას უბრალოდ კარგავს. მით მარტო ლაპარაკობს 2020 წელს დაველოდ 2020 წელს დაველოდ თავს იტყუებს, თავს ნუიბუთურებს. ყოველშე თუ არ იმუშავებ ივანიშვილის მოშორებაზე, ყველა სიტუაცია თუ არ გამოიყერეთ გარდიანებისთვის, ყველა უსამართლობას თუ არ მოხდეთ რეაგირება, მხოლოდ 2020 წლის იმედზე ყოფნა. ხელისუფლების დამხობის ღია მოწოდებები უკვე რუსთავი ორის ეთერშიც გაისმა. ყოველდღიური კორტნა რეჟიმის მიმაჩნეს წორად. არა, ამას არა, რეჟიმი შეიძლება ნებისმიერ დროს გაიყოს. მე ვამბობ, რომ არსებობს რაღაც შეიძლება იყოს ნებისმიერი სულიად ჩვენთვის ამ წუთში წარმოუდგენელი რამე. სახალხო პროტესტის იმას ვამბობ. ნარატივი იყო ძალიან მარტივი. ხელისუფლება უნდა დაემხოს, რადგანაც მას მიტაცებული აქვს ძალაუფლება. ხოლო რადგანაც ძალაუფლება მიტაცებულია, ის უნდა გამოვტაცოთ. პირველად ტერმინი მიტაცება ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა გამოიყენეს. სახეზია სტეით კეპჩერის, ანუ სახელმწიფოს ხელში ჩაგდების კლასიკური მაგალითი, რასაც ხელში ჩამგდების სახელმწიფოს ყველა ინსტიტუტს საკუთარ მიზნებისთვის იყენებს და არა იმ ფუნქციებისა და მიზნებისთვის, რომელთაც ნორმალურ გარემოში ეს ინსტიტუტები უნდა ემსახურებოდნენ. ხოლო შემდეგ ეს ტერმინი, რომელიც ლეგიტიმაციას მისცემდა გადატრიალებას, აიტაცეს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმაც. აი ეს ადამიანები აწყობდნენ გადატრიალებას და მთელი ეს ნარატივი ყველაზე მკაფიოდ დააკონკრეტა ნიკა მელიამ. მე მიმაჩნია, მახსოვ, აქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება. პარლამენტი წინ. ჩვენ უნდა შევიდეთ მშვიდობიანად, ხელებაწეული პარლამენტის შენობაში. კიდევ უფრო მძაფრი გავხადოთ ჩვენი პროტესტი. აი ამისთვის შედიოდა მელია პარლამენტში. ეს იყო სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, რომელსაც რუსი დეპუტატის პარლამენტის სპიკერის სავარძელში ჯდომით გამოწვეული პროტესტი უნდა დადებოდა საფუძვლად. ნაციონალური მოძრაობისთვის, რომ ხალხი საკუთარი მიზნის მისაღწევად მთავარი იარაღია, ეს ამ პოლიტიკურ ძალას არასდროს დაუმალავს. არც ისაა სიახლე, რომ ამ ძალის მთავარი პოლიტიკური ხაზი ისევ რევოლუციური მუხტის მაქსიმუმამდე აწევა და საბოლოოდ რევოლუციის განმეორებაა რევანშის მოტივით. დემოკრატიის ერთ-ერთ მთავარ გამსაზღვრელ ფაქტორს, არჩევნებს კი ისინი მთავარ საფრთხედ აღიქვამენ. ალბათ იმის გამო, რომ არჩევნებში გამარჯვების იმედი მათ უკვე დაკარგეს. როგორც ჩანს, სხვა სიტუაცია იყო 2016 წელს, როდესაც ეუთოს რიგით 25 საპარლამენტო ასამბლეის სესია გაიხსნა თბილისში. მაშინ რუსეთის დელეგაციას მონაწილეობდა, მხოლოდ არა რიგითი დეპუტატი გავრილოვის, არამედ კონტრდაზვერვისა და ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსის, დუმის დეპუტატის ნიკოლაი კოვალიოვის ხელმძღვანელობით. როგორც კოვალიოვს, ისე რუსეთის დელეგაციის წევრებს, სლუცკის, კოსტუნოს, კოზლოვსა და სხვებს არაერთხელ ჰქონდა დარღვეული საქართველოს კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. თუმცა ეუთოს დაჟინებული მოთხოვნით თბილისი მაინც დათანხმდა რუსი დეპუტატების ქვეყანაში შემოშვებას. მაშინ ოპოზიციას პარლამენტზე შტურმი არ მოუხდენია, არც საარჩევნო სისტემის ცვლილება არ მოუთხოვია და არც დავით უსუფაშვილის გადადგომა პარლამენტის სპიკერის თანამდებობიდან. როგორც ჩანს, ამ ფაქტიდან 3 წლის თავზე 2019 წელს ერთდროს ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ მიიჩნია, რომ გადატრიალების მოწყობა მათი ბოლო შანსია და სულ სხვა რეაგირება მოახდინა ბევრად უფრო ნაკლები მნიშვნელობის მართლმადიდებელი ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეის ჩატარებაზე. ეს გადატრიალება სწორედ რუსი დეპუტატის წინააღმდეგ მობილიზებული პატრიოტული მუხტით უნდა დაწყებულიყო. თუ ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ, მსჯელობა ძალის გამოყენების პროპორციულობაზე სრულიად სხვა მიმართულებას შეიძენს. შესაძლოა პატრიოტიზმით ხალხის მანიპულაცია დროებით მოახერხო, თუმცა ვერ შეცვლი ფაქტებს, ვერც თეთრს და არქმევს შავს და არც შავისთვის თეთრის დაძახებას გაპატიებს საზოგადოება. და ეს ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარ პოლიტიკურ ბედზე ერთხელ 2012 წელს უკვე გამოსადა. მანამდე კი სახელმწიფო და მოქალაქეები იმ ეკონომიკურ კრიზისს იმკიან, რაც მრავალჯერ დაანონსებულ გადატრიალებას და 20 ივნისის მოვლენებს მოყვა. მოკლედ ეს ნაწილი იყო მთელი იმ პერიოდის და იმ რევანშის გზის, რომელსაც ადგას 2012 წლიდან დღემდე ნაციონალური მოძრაობა. სწორედ ამ მიმართულებით გავაგრძელებ ახლა.
სტუდიის სტუმრებთან ერთად საუბარს და საკმაოდ არგუმენტირებულად ვიმსჯელებთ როს და ბოლოს როდემდე გაგრძელდება და რეალურად რა გზას გადის ეს პროცესი. საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ და მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონიკა პირველ რიგში დავიწყებ თქვენგან. მე გადაცემის დასაწყისში შესავალ ტექსტში აღვნიშნე რომ ორი საკითხი არის თქო რა, რაზეც ამ დროისთვის ბოლომდე პასუხი არ არის გაცემული. არაპროპორციული ძალა და მეორე რა უნდათ შენობაში თუ შევიდოდნენ. ანუ ამ კითხვაზეც არ გვაქვს ჩვენ პასუხი. შეგიძლიათ თქვენ ახლა გვითხრათ და ისაუბროთ თქვენი რა თქმა უნდა გამოცდილებით, რა განვითარება მოხდებოდა ამ პროცესს თუ ეს ადამიანები შევიდოდნენ საკანონმდებლო ორგანოში. მეგონი ამ ვიდეომ შესანიშნავად ახსნა მთელი ეს თქვა ლოგიკა იმ მოვლენების, ასაც რასთანაც ჩვენ ქონდა რასაც ქონდა ადგილი თბილისის ცენტრალურ გამზირზე. ესე იგი და ძალიან სწორად იყო დასმული თავი შეკითხვა. თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ გამოყენებული ძალის პროპორციულობაზე, საერთოდ ეს სიტყვა იმდენად ეს თქვა ამ სიტყვამ დაკარგა თავისი რეალური შინაარსი. პროპორციული ავტომატურად ნიშნავს მინიმუმ ორ სიდიდეს, რაღაცა უნდა იყოს რაღაცის პროპორციული. ჩვენ ძალა გამოყენებული ძალა იყო არაპროპორციული. რისი არაპროპორციული? და თქვენი მეორე შეკითხვა, ანუ პრინციპში მთავარი შეკითხვა, რა უნდა ამ ხალხს, რისთვის შედიოდნენ ისინი პარლამენტში, რისთვის ლამობდნენ შიგნით შეღწევა შტურმით, ხსნის ზუსტად იმას, იყო თუ არა გამოყენებული ძალა პროპორციული. მარტივი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. ოპერ თანამშრომელი მიდის დაკავების ოპერაციაზე. პირველ შემთხვევაში მან უნდა დააკავოს სერიული მკვლელი და თუ კი დაკავების დროს სერიული მკვლელი არ დაემორჩილება მის ბრძანებას და გააკეთებს მკვეთრ მოძრაობას მაგალითად რაღაცის ასაღებად მაგიდის ქვეშიდან ან უჯრიდან, ოპერატიულმა თანამშრომელმა მას შეიძლება ესროლოს, რადგანაც მან იცის რომ ის მიდის სწორედ სერიული მკვლელის დაკავების ოპერაციაზე და შესაძლებელია მან გაუხსნას მას ცეცხლი. ამიტომაც მისი, ასე ვთქვათ, ლეტალური იარაღით მისი სიცოცხლის მოსპობა აბსოლუტურად ლეგიტიმური იქნება. ეხლა იგივე თანამშრომელი მიდის ბუღალტრის დაკავების ოპერაციაზე. და ბუღალტერმაც გააკეთა მკვეთრი მოძრაობა. აი ამ დროს მაქსიმუმ ბუღალტერმა რაც შეიძლება დააშავოს, ეს არის რომ შეჭამოს დღეგეგეს ანგარიშ ფაქტურა. ამიტომაც მისი მოკვდინება არ შეიძლება ჩაითვალოს ძალის გადამეტებად, ანუ არაპროპორციულ რეაქციად. ამ შემთხვევაში სპეცრაზმა იცოდა ვისთან ქონდა საქმე. სახელმწიფო იცოდა რომ საქმე ქონდა პროფესიონალ გადამტრიალებლებთან. თქვენ ჩვენ რა დაჩვენეთ ამ ხალხის ასე ვთქვათ პროფაილები. ჩვენ ყველა ნახეთ და ეს სახელმწიფო იცოდა რა ხალხია იქა, ხო? არსებობდა მათი საჯარო მოწოდებები, ყველაფერი ეს მე მგონი ჩვენ რა ჩანდა. შესაბამისად, როდესაც ეს ხალხი მოუწოდებს ადამიანებს რომ შეიჭრა პარლამენტში, აქ ორი აზრი უკვე აღარ რჩება. საქმე გვაქვს გადამტრიალებული. ძალასთან და შესაბამისად, ხელებაწეული შევიდეთ პარლამენტში. ხელებაწეული შევიდნენ მარდების რევოლუციის. ჩვენ რა თაჩვენეთ ესეც თქვენ? სწორედ ხელებაწეულები შევიდნენ, ხო? და ამას მოყვა ხელისუფლების დამხობა შევარდნაძის მართველობის ვადამდე შეწყვეტა, კონსტიტუციურ ვადამდე შეწყვეტა. ხო? ეს იგივე ძალადობა იყო პრინციპში. ოთხ ხელებაწეულებმა გააკეთეს ეს ყველაფერი. ეს სცენარები არსებობს. ჩვენ ეს ყველაფერი კარგად ვიცით და შესაბამისად კიდევ ერთხელ ვიმეორებ უკვე მრავალჯერ ვთქვას, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია და კარგად, ასე ვთქვათ, რიტორიკული შეკითხვით დამთავრდა ეს სიუჟეტი, რაც ჩვენ ნახეთ, ხო? აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ მართლაც არაპროპორციული ძალა იყო. უფრო მეტი ძალა შეიძლება და გამოყენებულიყო და ესეც ლეგიტიმურად ჩაითვლებოდა, რადგანაც საქმე ქონდა სახელმწიფოს გადატრიალებასთან. აი ეს ცდილობასთან. ცდილობასთან, დიახ. ბატონ გოგა, ორჯერ სახელმწიფო მინისტრი და მთელი ამ პროცესების, ანუ რაც ხდებოდა უახლეს პოლიტიკურ ისტორიაში, ხართ თვითმხილველი და ნაწილის მონაწილეც, ხო? აკურდებოდით ამ პროცესებს თქვენი პროფესიიდან გამომდინარეც კი. ანტი საოკუპაციო ლოზუნგით აქცია, რომელიც დაიწყო პარლამენტის შენობის წინ და შემდეგ რა გაგრძელებაც ჰქონდა. თქვენ როგორ უყურებთ ამ თვითონ სლოგანს, ლოზუნგებს, რომელიც გვესმოდა და რეალურად რა პროცესის თვითმფრინავები ვიყავით ახლა? Ну, ეს მოძრაობა, ეს ასე ვთქვა, დაიწყო ჯერ კიდე 2008 წლის 12 აგვისტოს, როდესაც ის სამარცხვინო, ალბათ ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო დამარცხება იზეიმა ნაციონალურმა მოძრაობამ, მისმა ლიდერმა და აზეიმა ქართულ ხალხს. იმის მერე ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალიან საინტერესოდ ჩამოყალიბდა. მე ბევრი წამეკითხავს კონფლიქტების შესახებ, ორჯერ კონფლიქტების მინისტრი ვიყავი და ბუნებრივია რომ ამ საკითხში ვეცადე გავრკვეულიყავი და რამდენადაც მე ვიცი, მსოფლიოს ისტორიაში ჩამოყალიბდა ორი ხერხი
კონფლიქტის მოგვარების, ოკუპაციის დაძლევის. ერთი ხერხი არის ომი, მეორე ხერხი არის მშვიდობა. ნაციონალური მოძრაობის ანტისაოკუპაციო ფრთამ მესამე ხერხი მოიგონა. ჩვენ ყველანი ვიყავით ამის მომსწრე, როდესაც ჩაიხადე შარულები და შიშველი უკანალებით მიუტრიალდნენ ოკუპანტებს. ხურვალეთის როგორც ჩანს, იფიქრეს, რომ ამან გამოიღო შედეგი და ასე ვთქვათ, ოკუპანტებმა დატოვეს ის ტერიტორია, იმიტომ რომ თავისი ასე ვთქვათ, მოწინავე რაზმები ახლა გადაისროლეს აზერბაიჯანის მიმართულებით, სადაც ასევე როგორც ჩანს ანტისაოკუპაციო საქმიანობას ეწევიან. ოღონდ რამდენადაც მე ვიცი, იქ ადგილობრივმა მოსახლეობამ არ ურჩია მეთოდის გამოყენება აზერბაიჯანელი მესაზღვრეების წინააღმდეგ, იმიტომ რომ შეიძლება უკუპროპორციული გამოდგეს მაგათი ძალის ხმების და ამიტომ გაამაგრეს ასე ვთქვათ საქართველოს პარლამენტის წინ ეს ადგილი, რომელიც ჯერ კიდევ 2008 წელს ჰქონდათ გამაგრებული და იმის მერე იქ ებრძვიან ოკუპაციას. როგორ წესი ის, რომ იქ ებრძვიან ოკუპაციას, ამას ადასტურებს ნიკანდრომელიას დღევანდელი პოსტი, თუ გუშინდელი წავიკითხე, სადაც ის წერს, რომ არავის არ მოსულია შეტაკება სპეცრასთან. ისინი წარმოადგენდნენ საოკუპაციო რეჟიმს, ისინი ემსახურებოდნენ რუსეთის ფედერაციას. როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში 20-21-ში საოკუპაციო ჯარს ებრძოდა ქართული პოლიციის სახით. ხო, ქართული პოლიციის სახით. ამიტომ ასე ვთქვათ, მათი ძალისხმევა დაგვირგვინდა წარმატებით, უკუაქციეს საოკუპაციო ჯარი, იმიტომ რომ ეხლა თვითონ არიან იქ გამაგრებულები. და ეს ორი წარმატება ხურვალეთთან და საოკუპაციო ჯარებთან და პარლამენტის წინ, ესე იგი, ასუდგმულებს და ეხლა ისევ ვიმეორებ, გადაისროლეს თავისი ძალები აზერბაიჯანის მიმართულებით, რა ძალიან სახიფათოა საქართველოსთვის და ეს ყოველთვის სახიფათო იყო ხურვალეთთანაც, პარლამენტის წინაც, იმიტომ რომ აბსოლუტურად ნათლად ვხედავთ ყველანი და ყველამ ვიცით უკვე, ვთქვათ, რასთან გვაქვს საქმე და ვისთან გვაქვს საქმე. და რას წარმოადგენენ ეს ძალები, მე სპეციალურად ამოვკრიპე დღეს, რომ წამოვედი, ვთქვათ, მაგათი გამონათქვამები და მაგათი პოზიციები საქართველოსადმი, საქართველოს წარსულისადმი, მისი აწყოსადმი და მისი მომავლისადმი. ეხლა ნიკა მელიას შესახებ გითხარით, რომ თურმე იქ საოკუპაციო ჯარებს ებრძოდნენ. ლევან ბერძენიშვილმა ბრძანა, რომ იაკობ გოგაშვილის დედაენის აღდგენა სკოლებში არის მავნებლობა. ნიკა გვარამიამ ღვინოში და წყალში ჩაგვიფსა. და ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით გაუგებრობაშია, თუ რატო არ მოეწონა ეს ქართველ ხალხს. თავის დროზე მინდა გაგახსენოთ, როდესაც ძალიან დიდი უბედურება დაატყდა საქართველოს და არა მარტო საქართველოს, ეს სხვა ქვეყნებშიც მოსულა. მომხდარა ესეთი ამბები, მაგრამ ვერ წარმომიდგენია, რომ სხვა ქვეყნის რომელიმე ტელევიზიის წარმომადგენელს გაეკეთებინა ის, რაც გააკეთა რუსთავი ორმა, როდესაც ძლივს ჩამქრალი ტყე ბორჯომის ხეობაში სიუჟეტს აკეთებდნენ და ყველა მთელმა საქართველომ მოისმინა, როგორ თქვა წარმომადგენელმა, რომ ჩაქრა მაგის დედა და ასე შემდეგ. ეს სიტყვები ჩვენ არაერთხელ ხსმენია უკვე რუსთავი ორის ეთერიდან. ეს ასე ვთქვათ, ახალი მორალია ქართული და ახალი ხედვა ვთქვათ ჩვენი ზნეობის. და კიდევ ერთი მაგალითი საჯარო ცნობილი, უბრალოდ ყველაფერს ერთად რო შეაგროვებ, მე უფრო ნათლად დაინახა, ვისთანა გვაქვს საქმე. ეს არის კანდელაკი, არის ესეთი სუბიექტი, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის გადაწყვეტილებას როღებულობდნენ ევროკავშირის ერთ-ერთ სხდომაზე, ეგ დადიოდა და ევროპარლამენტარებს ეუბნებოდა, რომ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია არ უნდა მიეცეს, არ უნდა მიცენ. აი ამ ხალხთან აგვაქვს საქმე. მადლობა ღმერთს, რომ ნელ-ნელა ასე ვთქვათ, ეს დაპყრობილი სივრცე ამ სიცრუით, სიყალბით, ცილისწამებით, ან ანტიქართული ასე ვთქვათ, ჟღერადობით, ანტისახელმწიფოებრივი აზროვნებით და დამოკიდებულებით ნელ-ნელა იხსნება რა, იმიტომ რომ ეს მოჯადოვებული ასე ვთქვათ სივრცე, რომელსაც აი ამ წარმოადგენს გვარამიასნაირი სუბიექტები და მას აყოლილი არის ძალიან დიდი ნაწილი პრესის. ეხლა მე ჩემთვის ძნელად სათქმელია ეს სიტყვა, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც როგორც წესი თავის თავს პრესად თვლიან, რომ ნაკლებად წარმომიდგენია, რომ ამ პროფესიაში რამე გაეგებათ, იმიტომ უბრალოდ აყალილი არიან ამ ნარატივს, როგორ წესი, და ეს ხდება არა მარტო იმ, ვთქვათ, მედიის საშუალებებში, რომელიც პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობას ემსახურება, ისევე როგორც ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ მაგალითად შვენიერაძე, რომელიც არასამთავრობოებად მოითავის თავს
მოიხსენიებს პირდაპირ ფლაერებს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად არიგებს. ესე იგი, ეს არის დიდი კასტა და ამაზე არაერთხელა მაქვს ნათქვამი, რომელიც ამოცანა არის დაინგრეს ეს ქვეყანა. დაიწვას ეს ქვეყანა ასე ვთქვათ, გახდეს მონა იმ ძალების, რომელიც მათ აფინანსებენ, ფულს აძლევენ და ეს არ არის ყველა შემთხვევაში მტრული სახელმწიფოების ნამოქმედარი. ძალიან ხშირად ესენი წარმოადგენენ სახელმწიფოებს, რომელთანაც ჩვენ ნორმალური ურთიერთობები გვაქვს, მაგრამ ეს ძალები არსებობენ, ეს ძალები ცდილობენ, რომ ხელში ჩაიგდონ მართვის სადავეები საქართველოში და აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს ქვეყანა არ დამშვიდდეს. და ამის უკანასკნელი მაგალითია ეგრეთ წოდებული კვლევა აირაი, სადაც ნახსენებია, რომ თურმე ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსი ყოფილა ბატონი ბაქრაძე, რომელიც ამავდროულად 2008 წელში იყო წინამძღოლი ქართული, ასე ვთქვათ, სამხედრო ძალების და მოუწოდებდა ქართულ საზოგადოებას, რომ დანაჩანგლით დაპირისპირებოდა ოკუპანტს. ესეც ერთ-ერთი ხერხია. აი, ეს არის სურათი. ეს არის რეალური სურათი, სამწუხარო სურათი, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ეს ადამიანები არიან ძალიან პატარა უმცირესობა. მაგთან შესაძლებლობები, მათ გააჩნიათ საკუთარი, ასე ვთქვათ, პრესა, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ქმნიან ფონს სახალხო აღშფოთების. თუმცა ეს სახალხო აღშფოთება არ სადარჩანს, არც რუსთაველზე არ ჩანს, იმიტომ რომ ეს პერფორმანსებს, რომელსაც ჩვენ უყურებთ, ესე ვთქვათ, გასაგებია, რას წარმოადგენს. იქ მუშაობენ მომიტინგეებად რამოდენიმე ადამიანი, ერთ-ერთი მახარაშვილი, რომელიც ახლა ანტისაოკუპაციო მოძრაობის ლიდერი გახდა და ეთყობა მაგან დღეს გავრილოვის ჩამოსვლასთან ერთად აღმოაჩინა და გაიგო, რომ საქართველო ოკუპირებულია და 1800 პირველი წლიდან რო ხდება ეს ოკუპაცია და არტისტი დღე რო არ შეწყვეტილა, ეს არიცოდა. გავრილოვმა მოიყვანა აზე და თანაც ეს არის ის ადამიანი, ვინც რუსული პარტიის პრესპიკერი იყო, გორჩაკოვის ფონდში დადიოდა ძალიან ხშირად მოსკოვში და სურათები არსებობს, შეგიძლიათ ქსელში შეხვიდეთ და ნახოთ ეს ყველაფერი. და ეხლა აღმოაჩინა, რომ თურმე საქართველო არის ოკუპირებული. იქ არიან რომლებიც ახალგაზრდებად მუშაობენ იმ ტელეწამყვანების და იმ, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ლიდერების შვილები, რომელიც განასახიერებენ ახალგაზრდულ აღშფოთებას. რეალობა არის სხვა. ამ რეალობას ჩვენ ყოველდღე ვხედავთ. ეს არის ის რეალობა, რომელიც საქართველო ცხოვრობს. ფრთული რეალობაა, გარშემორტყმული ძალიან ბევრი გამოწვევით, გარშემორტყმული ძალიან ბევრი სირთულით, შიგნითაც სირთულეებია, ხალხს არ ულხინს ძალიან მაინც და მაინც, მაგრამ ის, რასაც ჩვენ უყურებთ ეთერებიდან და რასაც ჩვენ გვაწვდიან ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, რომელიც ასოცირებული არიან პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობასთან და ის არასამთავრობოები ეგრეთ წოდებული, ის აბსოლუტურად აცნერილია. ის სხვაგან არიან ისინი და სხვა რეალობას ხატავენ და ცდილობენ, რომ შეგვატენონ ეს რეალობა ისევე, როგორც ანტისაოკუპაციო მოძრაობა, რომელიც ჩარვალ ჩახტილი დგება, ასე ვთქვათ, ოკუპანტის და უტრიალდება ოკუპანტს რა. Ну а ეს არის ამაზე სერიოზულად ლაპარაკი, მე ვფიქრობ აღარ შეიძლება რა, იმიტომ რომ მაგრამ ისე ხარ თავის აღარ არის საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ მძიმე ის ფაქტები, ის რეპორტაჟი, რომელიც ჩვენ ხართ. ბატონ ზაზა, არ ვიცი ხარ რამდენად შეიძლება ამ საკითხს ჩვენ მივდგეთ ფილოსოფიურად, მაგრამ რა ფენომენია აი დღევანდელი გადასახედიდან ნაციონალური მოძრაობა, რაზეც ბატონმა გოგამისაუბრა, რაზეც ბატონმა ნიკამ, აი ამ ყველაფრის შემდეგ, ამ გადასახედიდან რას ხედავთ? მცირე ელექტორატი, ანუ მხარდამჭერების აქტივი და მაინც აი ასე ცდილობენ მთელი ამ წლების განმავლობაში, რომ როგორმე მოახერხონ ისევ ხელისუფლებაში მოპოვება. რის ფასად ამას მნიშვნელობა არ აქვს, ხო? ამას ხედავთ ჩვენ? გეთანხმებით და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ აბსოლუტურად ეს ზუსტი ამ ფილმში თუ რეპორტაჟში რაც ნახეთ, აბსოლუტურად ზუსტად იყო ნაჩვენები, რასაც ჩვენ ყველანი გვზნობთ, აი გოგამაც ილაპარაკა და ნიკამაც. ამ კასტის თუ ძალის აბსოლუტური დესტრუქციულობა სექტის, აი სექტაზეც ვიტყვი ცოტა ხანში, აბსოლუტურად გეთანხმები, ზუსტად აი ეს სიტყვა არის უკვე გამოსაყენებელი. აბსოლუტური ესეთი ნიჰილისტური იდეოლოგია, რაც თავიდანვე იყო. თუმცა იმ თავიდან იყო მაინც ასე ვთქვათ რევოლუციური პოზიტიური აჯენდა, რომ აი ქართველი ადამიანისაგან, რომელიც არის ჩამბუჩენილი, როგორც ბნელი მასისაგან, უნდა გამოძერწოთ ახალი ადამიანი.
ამ ახალ ადამიანისაგან უკვე არაფერი აღარ დარჩა, იმიტომ რომ ხო, თუ იტყვით იმას, რომ აი ეს ახალი ადამიანი არის გაბუნია გვარამია, როგორც რაღაც ახალი ქართული ადამიანი. მაგრამ მთელი ამბავი რა არის? 2003-ში და შემდეგაც ამ ძალას, მოდი ესე ვთქვათ, ჰქონდა გარკვეული ლეგიტიმაცია, იმიტომ რომ, მოდი ესე ვთქვათ, იყო გარკვეული აზრით, გლობალურად რო შევხედოთ, იყო რევოლუციების დრო. იყო რევოლუციების დრო, იყო წარმოდგენა, რომ შეიძლება დემოკრატიის ჯვაროსნულად გავრცელება. ну модит თავი დავანებოთ რამდენად კარგი იყო ჩანაფიქრი და როგორ განხორციელდა ხო მაგრამ ასე თუ ისეა ეს ჯვაროსნული წარმოდგენა დემოკრატიის გავრცელებაზე დღეს აშკარად შეიცვალა ანუ რევოლუციებს დღეს აღარ უკვეთავენ მოდი ესე ვთქვათ აი თვითონ ეს ახალი გეოპოლიტიკა რომელიც ჩვენს სვლაწინ არის ხო მილიტარისტული ჯვაროსნობის ნაცვლად გვთავაზობს ახალ სურათს სადაც არის არა აი ამ ტიპის ჯვაროსნული მილიტარისტული დაპირისპირება, არამედ ეკონომიკური დაპირისპირება. ანუ დღეს შეკვეთა უკვე აღარ არის რევოლუციებზე და რევოლუციის მოდი ესე ვთქვათ იმ ჯგუფებზე, იმ ჯგუფებზე, რომლებიც ემსახურებიან რევოლუციას, მოდი ესე ვთქვათ. ამ აზრით მე ესე ვიტყოდი, რა თქმა უნდა, ნაც მოძრაობას ყავლი მალე გაუვიდოდა, მაგრამ აი ამ აქ ბოლო აქციით თვითონ დააჩქარეს პროცესი და გარკვეული აზრით თვითონ ამას ალბათ გრძნობს ხო თვითონაც ნაციონალური აი მაგას ვაპარაკობ რომ ესე იგი თვითონ დაიმარხეს საკუთარი თავი არ ვიცი ეს რამდენად რეფლექსირებულია რამდენად გააზრებული აქვს მაგრამ ინტუიტურად ამას გრძნობენ და აი ფაქტიურად ეს თავიდანვე ეს ნიჰილისტური ძალა რომელიც თავიდანვე ნიჰილისტური იყო მაგრამ მაინც ასე თუ ისე რაღაც ვთქვათ რაღაც პოზიტიური აჯენდა მაინც ჰქონდა თავიდან, ხო? ლიბერალიზმის მხარდაჭერით გამოდგა და ისე ვამბობ რომ იყო რაღაც წარმოჩენილი იყო როგორც პროგრესული ძალა და რა პროგრესული იყო ნახველა, მაგრამ თან იყო გარკვეული შეკვეთა რევოლუციებზე და გამომდინარე ამ გეოპოლიტიკური ცვლილებიდან ჩვენ რას ვხედავთ რომ ახალი დრო მოვიდა. ახალ დროში რომელიც არის ბევრად უფრო რთული, ბევრად უფრო ზომიერი უღუნ ამასთანავე და სადაც დაპირისპირება გადის არა პირდაპირ ასე ვთქვათ მილიტარისტულ ხმედებებზე, არამედ აი ეკონომიკაზე, ტექნოლოგიებთან, სწორედ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით აი ამ დაპირისპირებაზე ხო? ჰიბრიდულობა. აი ამერიკასა და ჩინეთს შორის რაც ხდება ძალიან საინტერესო, ხო? საჭიროა უკვე ახალი რაღაც სხვა ტიპის უფრო ზომიერი, უფრო ვთქვათ ასე უფრო ზომიერი, უფრო გაწონასწორებული არარადიკალური ძალები. ასე რომ ესე ვიტყოდი, რომ აქ ორი რაღაცა მოხდა. პირველი რომ კონიუნქტურა შეიცვალა საზოგადოდ და მეორე თვითონ ნაც მოძრაობამაც ამოწურა საკუთარი თავი. როგორც ჩანს რევოლუციის დრო დასრულდა, არ ვიცი ამ პროცესში. არ ვიცი რამდენი ხნით. ხო, თუმცა ალბათ ეს არ იქნებოდა ისეთივე რევოლუცია. ფერადი როგორც მე ესე ვიტყოდი, რომ ეს იყო ალბათ ამას მოყვებოდა სერიოზული სისხლის. ისიც არ იყო რევოლუცია, ეს გადატრიალება იყო წინდა წლის მეშიგნიდან მახსოვს ეგ პროცესი. ანუ რევოლუცია იქ არ ყოფილა. ეს იყო გადატრიალება, კარგად წარმოჩენილი, კარგად ხარდაჭერილი დასავლეთიდან, იმიტომ რომ ნუ შევარნაძის რეჟიმი ასე ვთქვათ, გადასახერებდა წარსულს, მე ყველასთვის ნათელი იყო. მაგრამ მე მინდა აი გავაგზელო რაც თქვა ზაზამ რო სხვა იმაში ის შეკვეთაც ეკონომიკური ომი ხო ის შეკვეთაც შესრულებულია და ძალიან ხშირად მითქვი ამის შესახებ ეს პირველად არის ყველაზე მეტად რუსეთის საოკუპაციო ინტერესებს ანხორციელებს ნაციონალური მოძრაობა და ეს კონკრეტული ფაქტებით იმიტომ რომ ხე ناقოფით გამოიცნობა ხო დღესაც შეკვეთა იყო, ბუნებრივია რომ რუსული ტანკები თბილისში აღარ შემოვიდოდნენ და საქართველოს ასე ვთქვათ, განდანარჩენი ოკუპაცია ძნელი იქნებოდა სამხედრო ძალით, თუმცა ამ თითქოს და ანტისაოკუპაციო მოძრაობამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ტურისტი რომელიც ეკონომიკურად მომგებიანი იყო და რომელიც საქართველოს ასე ვთქვათ ეკონომიკურად აძლიერებდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ასე ვთქვათ სახლები შემოდიოდა საქართველოში ამ სფეროდან შეეცვალა რუსულ ჩექმას და შემოსულიყო რუსი. ესე იგი, ეს ანტისაოკუპაციო მოძრაობა სინამდვილეში წმინდა წყლის საოკუპაციო მოძრაობა, რომელსაც განასახიერებს ნაციონალური მოძრაობა და ამოფარებული ახალგაზრდებს, რომლებიც დიდი ხანია იქ აღარ არიან. და რეალურად პირველ დღესაც, ასე ვთქვათ, იქ ჩემი საზრით,
უფრო გაურკვევლობას და ემოციურ ნაწილს ჰქონდა, ასე ვთქვათ, უფრო ადგილი ვიდრე გააზრებულ მოქმედებას. Da es ekonomikuri omi aris pirdapir gamoçxadebuli chven miliardamde ukve guak ase vtkvat zarali da nebismier chven tagans sheuzlia tsavides ekhla zvispiretchi da nakhos absoluturat tsarieli zvispireti tsavides kakhetchi nakhos tsarieli ase vtkvat gvinis gza sastumroebi adamianebi vins uamravi japa shroma da uamravi puli sesxebi chades imashi rom წლევანდელი სეზონი საზაფხულო ასე ვთქვათ გამოიყენებინათ მაქსიმალურად იმისთვის რომ ის ყველაზე დიდი პრობლემა რომელიც აწუხებს დღეს საქართველოს და ეს ეკონომიკური პრობლემაა იმიტომ რომ პოლიტიკური საერთაშორისო თვალსაზრისით სპორტში მაგალითად ძალიან დიდი მიღწევებია საქართველოს ეკონომიკა უჭირს საქართველოს და ეს ძალიან კარგად იციან ჩვენმა მტრებმა ყველა მიმართულებით და ძირითადი დარტყმა ზუსტად იქ იყო განხორციელებული ეს ასე ვთქვათ მასხარაობა რომელსაც დღეს ვხედავ ზუსტად იმისკენ არის მიმართული რომ ის ნარჩენი ტურისტების რომელიც დადიან თბილისში ამის შემხედვარე ბუნებრივია და ეს არ არის მარტო რუსული ტურისტები გერმანიის საერთაშორისო გააკეთა განცხადება და გააფრთხილა გერმანელი ტურისტები საქართველოში თავშეყრის ადგილებს მოერიდონ სხვა ქვეყნებიდანაც ხედავთ რომ პრაქტიკულად ყაზახეთიდან ბელორუსიიდან არაბეთის ქვეყნებიდან პრაქტიკულად თითქმის მთლიანად შეწყდა ასე ვთქვათ ტურიზმი ჩვენ კვირას ქონდა სიუჟეტი სადაც ეკონომიკის მინისტრი და ტურიზმის დეპარტამენტის უფროსი ამბობდნენ საკმაოდ მძიმე პროგნოზს ეს მისან მიმართულებით შემოდგომაზე ეს არის შეკვეთა რუსული იმპერიალიზმის ტურისტების არჩამოსვლით 2 მილიარდს დავკარგავთ ეს არის რუსული იმპერიალიზმის შეკვეთა და დღეში 10-15 რეისი უკვე გავუკეთეთ რომელსაც ასრულებს სააკაშვილი ასრულებს ბიძამისი ასრულებს ოფიცერი უშიშროების ვაშაძე რომელსაც მთელმა ამ ძალამ ერთად გაერთიანებულებმა თავის ევროპელებიან, ქართველებიან, რუსებიან და გაერთიანებულებმა რუსეთის დაზვერვის თანამშრომელს დაუჭირას მხარი საპრეზიდენტო არჩევნებში. ამაზე იქით სად უნდა წავიდეთ? ეხლა სხვათაშორის სალომე ზურაბიშვილი, რომელიც დღეს საქართველოს პრეზიდენტია და რომელიც მათ მოუგო ვაშაძეს, იმ დროს, როდესაც სალომე ზურაბიშვილი მოლაპარაკებებს, წარმატებულ მოლაპარაკებებს აწარმოებდა და მე მაშინ მთავრობაში ვიყავი და მახსოვს კარგად და რის შედეგადაც რუსეთის საოკუპაციო ჯარმა დატოვა საქართველოს ტერიტორია, თუმცა 20% რომელიც დღეს დაკარგული გვაქვს, მაშინაც დაკარგული ჰქონდა რეალურად და იქ დარჭა, მაგ დროს ვაშაძე გრიგოლ ვაშაძე, რომელიც საპრეზიდენტო კანდიდატი იყო და თქვათ აი ამ ერთობლიობამ, რომელიც დღეს ოპოზიციად ითვლება, ერთხმად მხარი დაუჭირა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმოადგენელმა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი რო გახდა თემურ ალასანიას ბრძანებით, მაშინ 12 თუ 14 აგვისტოს რუსეთის იმას რა ქვია კულტურის სამინისტროს გაუგზავნა წერილი რომ იქნება ცეკვა თამაში გავმართავთო ჩვენო, ჩამოვალთო, იმიტომ რომ 12 აგვისტოს უკვე ვიზე იმოთ ჩვენი გამარჯვება თბილისშიო და ეხლა გვინდა რომ მოსკოვშიც ვიზე იმოთ ჩვენი გამა. აი ესეთი არის სურათი და თუ ვინმე ფიქრობს რომ ამ ქვეყანაში ბნელა ძალიან ცდება, ამას ალბათ გვარამია ფიქრობს, აი ეს მაგისი მეწყვილე რო არის კიდე ხმარი რო დიდი ასე ვთქვათ ის სამხედრო ის ყავდა რა ქვია შემომქმედი, აი მთელი მუბედურების რომელიც ხეობაში მოხდა, იმიტომ რომ ამას ვერასოდეს ვერ დავივიწყებ, როგორ ატყილებდა ხეობის თან მაცხოვრებლებს ეს ვაშბატონი რო ქართული ჯარი უტევს ჯავას, მაშინ როდესაც აღარც ერთი ჯარისკაცი არ იყო და ამის გამო უამრავი ადამიანი დაიღუპა იქ. უამრავი ადამიანი თუმცა აი ეგეთი უპასუხისგებლობა. აი გარის სახე იმათი ვისთანაც გვაქვს ჩვენ ქვეყნის საწინააღმდეგო საქციელს როცა ჩადიოდნენ, მაშინ იგივე ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო იყო ერთი, ხო? ბატონიკა, ჩვენ მოვისმენთ განცხადებები გვე შეჭრასთან დაკავშირებით, რომელიც 20 ღამეს მელიამ გააკეთა. იქ იყო ხო მშვიდობიანად ხელებაწეულები შე. მშვიდობიანად არა, ხელებაწეული. შარლო ჩახდილებიც უტევენ ეგენი ხო ანტისაოკუპაციო. თავი შეფასება გააკეთა ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა ოთო კახიძემ. რომელმაც უპასუხისმგებლო უწოდა და პირდაპირ დაიწუნა მისი ეს განცხადება. შემდეგ იყო მხარდამჭერი განცხადება, ასევე გიგა ბოკერიასი, ხო? ანუ ეს პროცესი როგორ უნდა აღვიქვათ და რეალურად ეს არის პოზა განაყოფის მხრიდან თუ სწორად იქმა აღქმული და დაანახული საფრთხე? რომელსაც შევცვლიდი ამ სიტყვაში. პოზაში. ეს იგი ისტრა მოდი ესე ვთქვათ რა. რა თქმა უნდა, სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისგებლობაც ევროპულ საქართველოს აუცილებლად აკისრია და უნდა დაეკისროს იმაზე რაც მოხდა 20 ივნისს. რითიც დაიწყეს ყველაფერი,
Gavrilovis speakeris savardzelshi aghmochenis ru esigi ai proses aghmochta speakeris savardzelshi ai amisi aso vtkvat gadaqvana isteriul registrshi gaxsot tken ik shemokhveuli droshit soled evropuli sakartvelos deputatebi fraktsiis tsevrebi axtende blokirebas speakeris savardzlis mouuzodebden Antisaokupatsio mokmebeba. Mouuzodebden, ese igi tavian mkhardamjerebs, ro misuliqne parlamentis shenobashi da ushobnen sashvebs. Es qualaferi tsalke pasuxgevlobis tema. Magram sheilobe kha zaan arapopularu ragatsas vambob, magram me vfikrob rom real politikam da sagma azrma evropul sakartveloshi ყოველდღიურ ამ ეტაპზე იზეიმა. საჭიროა. ის რომ ის საღრმაკი არა, საჭიროა. შესაძლებელი. მოდი, მოდი ესე ვთქვა რა, ეს რაც გააკეთა ოთო კახიძემ და რაც და რა რეაქციაც ამაზე მიცა გიგა ბოკერიამ, მე ვფიქრობ რომ ნიშნავს იმას რომ ისინი აბსოლუტურად იზიარებენ რა მოყვება ამას. ნაცელექტორატში ისინი რა თქმა უნდა ამით დაკარგავენ ქულებს, მაგრამ როგორც ჩანს მათ გააკეთეს პრაგმატული არჩევანი და მოდი ასე ვთქვათ პრინციპული არჩევანიც. ისინი მუდმივად ამბობდნენ რომ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება კანონიერი გზით. რაღაც ეტაპზე მათ სწორედ თითქმის სათავეში ჩაუდგნენ უკანონო ცვლილებას, ანუ კონსტიტუციური წყობილების ძალდობრივი გზით ცვლილების პროცესს, მაგრამ ბოლო მომენტში ისინი გაემიჯნენ ამას ყველაფერს. მოდი ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ეს ასეა რეალურად. გაგებია თუმცა ეს ეხლა ეს ასე მე კამათ მე შეგეკამათებოდი მაგრამ არ ვიკამათებ ამ შემთხვევაში გასაგებია რომ ახლა აკეთებს განცხადებას მაგრამ იგივე სიუჟეტში იყო ხო მიხეილ სააკაშვილის განცხადება რომ არ უნდა დაველოდოთ 2020 წელს არჩევნებამდე არ უნდა მივიდეთ მანამდე უნდა ავადუღოთ სიტუაცია მისი მეუღლე საუბრობდა პარტიის სხვა წევრებს და ასე შემდეგ ხო მაგრამ საჭირო მომენტში რატომღაც აი თქვენ რაზეც ისაუბრეთ ხო თავარ ადგილზე აღმოჩნდნენ მათ ისინი ჩაუდგნენ სათავეში პრაქტიკულად იმ პროცესს და გახდნენ მხარდამჭერები ნაციონალური მოძრაობის გაქცეული ლიდერის იმ მოწოდების რომელიც გესმოდა ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში. კი ბატონო, ჩვენ გვახსოვს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურშიც აი ცნობილი გაერთიანება და ესე იგი ბედნიერი შეხვედრა ასე ვთქვათ კარიელისა და ავთანდილისა ერთ-ერთ ევროპული ქვეყნის აეროპორტში ეს ყველაფერი ჩვენ გვახსოვს, ამას ჩვენ ვერ დავივიწყებთ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ის რაც ახლა მოხდა, აი ოთო კახიძის ბოლო განცხადებაზე ვლაპარაკობ, ეს დამაიმედებელი სიგნალია, მოდი ასე ვთქვათ. გასაგებია. მე მინდა ვისაუბროთ შინაგან საქმეთა მინისტრის თემაზეც. 27 დღეა გვესმის უნდა გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი. პარალელ რეჟიმში ასევე ისმის აი ხერხემალს უწოდებენ, ხო? არ მინდა შედარებები გავაკეთო ყოფილთან და მოქმედ მინისტრთან, ამიტომ არ გამოვიყენებ ამ შეფასებას და ვიტყვი, რომ ყველაზე ძლიერი მინისტრი, რომელიც შესაძლოა იყოს დღეს ქართულოცნებაში, არის გიორგი გახარია. და სწორედ ამიტომ უნდათ რომ გადააყენონ და შემდეგ განძებდეს. აი მაგ არის ხაფანგი ზუსტად. ხო, აბა რა არის ეს ხაფანგი? ეს არის ხაფანგი. გახარია არის ყველაზე ძლიერი მინისტრი, შესაძლებელია. მაგრამ როგორც კი ჩვენ ვიტყვით რომ ნაციონალური მოძრაობის სამიზნე გახარია იმიტომ გახთა რომ ის არის ძლიერი მინისტრი, ის არის რაღაცა ქართული ოცნების ხერხემალი თუ საკრალური შუაგული და თუ მას ასე ვთქვათ ჩამოვიშოროთ, მაშინ ადვილი გახდება ქართული ოცნების ჩამოშლა. ეს ამაში ჩვენ არ უნდა შევიდეთ. თავი აქვს სხვა რაღაცა რა. ისას დღეს ჩვენ ნახეთ. დიახ. თქვენ სიუჟეტში. ძალა რომელიც გამოყენებული იყო აბსოლუტურად პროპორციულად. და ისაც შემდეგ ამას ყველაფერს მოყვა. სრულიად ცალსახად მაფიქრებინებს რომ დღეს რო ქართულმა უცდებამ გადააყენოს გაუშვას თანამდებობიდან გიორგი გახარია მაშინ შემდეგი გადატრიალების მცდელობა აუცილებლად დაგვერგვინდება წარმატებით. ოღონდ ქართული უცდების გადატრიალების კი არა, სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა. ამიტომაც ქართული უცდება თუ ონაბის გადადგავს ჩვენ სხვა არაფერი არ დაგვრჩება ჩვეულებრივ მოკვდავებს თუ არა ის რომ ჩავთვალოთ რომ ქართულ ოცნებასაც ჰქონდა დაინტერესება აი ამ გადატრიალების. ან გახარიას გადადგომა ნიშნავს იმას რომ ქართველმა ხალხმა დაკარგა სახელმწიფო
მომენტალურად, იმიტომ რომ ძალიან მალე მოვა ახალი გადატრიალების ცდელობის მომენტი ნებისმიერ თემაზე. ხო, ჩვენ ხო ეს აკაუნტი დაგეთ, თქვენ სიუჟეტიც იყო, ხო? ხო, მაგრამ არ არის დიდი დაჩვენებამდე, როდესაც მარტივად გაკეთდება. ესე იგი, 20 ივნისისგან განსხვავებით, აუცილებლად წარმატებით დაგვირგვინდება. აუცილებლად. არავით არ შემთხვევაში არ უნდა გაბედოს ქართულმა აუცილებამ, მიუხედავად ზეწოლისა, როგორიც არ უნდა იყოს ეს ზეწოლა. სად არის ზეწოლა, მაინტერესებს. როგორიც არ უნდა ზეწოლას ვერ ვხედავ. არასამთავრობოების ხრიდან სად არის ეს არ არის არასამთავრობოებო, ნიკუშ უკაცრავად. ეს არის ნაციონალური მოძრაობის პლანი. ერთ-ერთი. მეტი, მე არანაირ მოთხოვნილებას ქართულ საზოგადოებაში მეცაც გეტყვით, არა მარტო მოთხოვნილებას, არამედ ყველას კარგად ესმის, რომ გახარიამ გადაარჩინა ეს ქვეყანა სერიოზულ უბედურებას. გადაარჩინა ის რომ ესეთ შემთხვევებში, ესეთ დაპირისპირებებში, როდესაც ესე მძლავრობს ბოროტი და ძალები, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან მიდიან, შეხედეთ საფრანგეთს. საფრანგეთში ყვითელ ჟილეტიანები პრაქტიკულად ყოველ შაბათ კვირას თავს ესხმიან პოლიციას, ღებულობენ პასუხს და ვინმე დაინტერესდა და მე მინდა თქვენ გთხოვოთ, რომ შედეგები ნახეთ 15 კაცამდეა გადაწყვეტილი. უამრავი ადამიანი არის დასახიჩრებული. ვა, მაგრამ ისინი არ ეთხოვენ შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომას, იმიტომ რომ იმათმა იციან რაზე მიდიან და არ უკვირთ იქიდან შედეგი, რასაც ღებულობენ. ისინი თავს ესხმიან პოლიციას, პოლიცია იგერიებს მათ. რეზინის ტყუებსაც იყენებს, გასაც იყენებს, მეცსაც იყენებს და ბუნებრივია რომ როდესაც მასაში ხდება გასროლა ძალიან არასასიამოვნოა. მე თვითონ ამახ ეს გამოცდილი, ამიტომ არაფრით არ შეიძლება მე ამის ხარდამჭერი ვიყო, მაგრამ მე ჩემი ქვეყნის ხარდამჭერი ვარ და ჩემი შვილიშვილების მომავლის უკვე. ამიტომ გახარი არის ყველაზე ხერხემალი. მე ეგეთივე შეტევა მახსოვს წულუკიანზე, რომელიც არანაკლებ, ასე ვთქვათ, ჩემს აზრით, არანაკლებ სერიოზული მინისტრია და ძალიან მაგარი მინისტრია ჩემს აზრით. თავდასხმა იყო, შტურმი იყო მის წინააღმდეგ. ის, ასე ვთქვათ, დაგვირგვინდა წარუმატებლად, იმიტომ რომ ყველა ნათლად ხედავს, რომ ასე ვთქვათ, თეატრულუკიანის საქმიანობა ამ წლების განმავლობაში არის ჩემს აზრით ძალიან მაღალი ხარისხის და კატეგორიის. ზუსტად იგივეა გახარია. გახარიაში ხედავენ ძალას იმ პოლიტიკური ორგანიზაციის, რომელზეც ხელისუფლების სათავეშია. რაც შეეხება ხერხემალს, ქართული ოცნების ხერხემალი და ჩემს აზრით ამ ქვეყნის ხერხემალი არის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ მიდის ესეთი გაშმაგებული, აი ასე ვთქვათ, აღვირახსნილი, ყველა ასე ვთქვათ კანონს წეს და იმას გაცილებული შეტევა ბიძინა ივანიშვილზე. სადაც არც ერთი სიტყვა მართალი არ არის, როგორც წესი და უამრავი სიცრუე, ფარისევლობა, წილისწამება და არ ვიცი რაი რა ხდება. იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ ქართული ოცნების ხერხემალი და დღეს ჩემს აზრით ისე ვიმეორებ, ამ ქვეყნის ხერხემალი, ის რომ ეს ქვეყანა არ გადადის იმ რელსებიდან, რომლითაც მივდივართ, ევროატლანტიკური სივრცე, ევროკავშირში ასე ვთქვათ ასოცირება, ის უამრავი სიკეთე, რომელიც იქიდან მოდის და ის რომ საქართველოს უამრავ საკითხებში დღეს ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ასე ვთქვათ და კარზე დგას პირდაპირ ნატოსთან, ჩემს აზრით უახლო, ძალიან ახლოს და ევროკავშირთანაც. ზუსტად ამას ამის სათავეში დგას ბიძინა ივანიშვილი და იმიტომ მიდის ესეთი გააფთრებული ბრძოლა მის პერსონის წინააღმდეგ. დღეს თქვათ გახარია ამ შემთხვევაში ვერ მოინელეს ამ საოკუპაციო მოძრაობამ, იმიტომ რომ არ მიცა შესაძლებლობა რომ ოკუპაცია განეხორციელებინათ საქართველოს უმაღლესი ინსტიტუტის და დაემხოთ ასე ვთქვათ ეს ქვეყანა. ზუსტად იმიტომ მიდის მაზე შეტევა და ეს შეტევა არის დიდი ამ შეტევის უკან დგანან ძალები, რომელსაც ჩვენ პირდაპირ არ ვლაპარაკობთ ვაგზალებზე, რომ არ ვაწყენინოთ ვიღაც ჩვენ მეგობრებ სახელმწიფოებს და ეს ძალები იმ სახელმწიფოებში არიან, ეს ძალები აფინანსებენ მათ, ეს ძალები ქმნიან იმ პირობას, რომ საქართველოში იყოს ბერკეტები საქართველოს ხელისუფლებაზე ზემოქმედების და ხშირ შემთხვევაში ეს არის მცდელობა, რომ ჩვენ ღილაკად ვიყოთ გამოყენებული რუსეთის წინააღმდეგ. და ეს არ არის დღეს ესე და ამის ხერხემალი თუ რანაწილი არ ვიცი არის პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი, გიორგი გახარია, თეა წულუკიანი და მთავრობის ის წევრები, რომელიც დღეს პატიოსნად ემსახურებიან საკუთარ ქვეყანას. კი. ჩვენ გაცემ დასრულსკენ უნდა წავიდეს. რადიკალიზმი არის ჩვენი ნიშა, ხო? ეს არის ცნობილი ფრაზა ერთ-ერთი, რომელსაც მიხალ სააკაშვილი მის ბიძასთან ერთ-ერთ დიალოგში ლაპარაკობს. ეს პროცესი ბატონმა ნიკამაც აღნიშნა, რომ არ იქნება ბოლო, რაც ნახეთ 20 ივნისის ღამეს, ხო, გაგრძელდება კიდევ. ლოგიკური დასასრული შეიძლება არსებობდეს 2020 წლის არჩევნები, ანუ პროპორციული სისტემით, ბუნებრივი ბარიერით არჩევნები.
იქნება თუ არა პასუხი ამ ყველაფერზე, რომ ხალხმა უთხრას თავად ნაციონალურ მოძრაობას ის, რეალურად რაც მთელი ამ წლების განმავლობაში მათი მართველობის და შემდეგი ხელისუფლების მართველობის პერიოდში უკვე ოპოზიციური ფლანგიდან გადადგეს ნაბიჯები, ხო? ოპოზიციური წუპედა. მე ისე ვიტყოდი, რომ მე მგონი უფრო ადრეც გამოჩდება, იმიტომ რომ პრაქტიკულად მე აბსოლუტურად ვეთანხმები იმ აზრს, რომ ეს რაც ახლა ჩვენ ნახეთ, ეს იყო ვაბანკზე წასვლა. ანუ როდესაც არის არჩევანი ამ ტიპის, ან გამოვა, ან არ გამოვა, ესე ვიტყვი. ამ თვალსაზრისით თუ გამოვიდოდა გამარჯვებულებს არ კი არა, ვერასამართლებენ. რევოლუცია ნიშნავს იმას, რომ გამარჯვებულებს ვერასამართლებენ. შემდეგ უკვე რევოლუცია იწყებს ნორმალიზებას და თვითონ იწყებს გასამართლებას. აქედან გამომდინარე, ის რაც მოხდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ორი რამ. ქართველი ხალხის რეაქცია, ანუ არანაირი თანაგრძნობა აქციისადმი ქართველი ხალხის მხრიდან, და მეორე, დასავლეთის პოზიცია, სრული გულგრილობა. მეცაც გეტყვით. გახარია საკითხი არც დამდგარა. დასავლეთის მხრიდან საერთოდ არც გახმოვანებულა. რატომ? ზუსტად იმიტომ, რაც გოგა მაგნიშნა. გერმანიის ელჩს დავეყრდნობი, როდესაც აქცია, მშვიდობიანი აქცია გადადის ალადობაში, ეს ნიშნავს, ეს დაახლოებით ისეთივე რამეა, როცა ღვინო ძმარდება. ანუ პროპორციული კი არა, ეს იყო ადეკვატური ძალა. და ნებისმიერი ძალა, რასაც გახარია გამოიყენებდა, აბსოლუტურად ადეკვატური იქნებოდა. იმიტომ რომ სამწუხარო შედეგებით, მაგრამ ეს შედეგები ბრძოლის დროს ადამიანები იჭრებიან. გადატრიალების. სამწუხაროდ გოგო, ნუ გადატრიალების ცდილობის დროს არსებობს ორი ვარიანტი. ანუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები მათაც დაესხნენ თავს, ხო? კი ბატონო, გეთახმებით, რა თავი რა მომენტია. აქ ან არის გამარჯვება, ან დამარცხება, ესე იგი სხვა რაღაც არ არის, მესამე რაღაც არ არსებობს. დღეს გამოიმარჯვა სახელმწიფო და ეს სახელმწიფოს გამარჯვება, საქართველოს გამარჯვება და ქართული ხალხის გამარჯვება არის უკვე დიდი ხნის. იმიტომ რომ ისე ვამბობ, რომ რევოლუციურ სცენარ რევოლუციის და რევოლუციური სცენარების შეკვეთა გარკვეული პერიოდით, მე არ ვიცი 10 წელი, 15, 20, მაგრამ დამთავრდა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ მიმყოფებით რევოლუციის დასასრულის დროში. ესე იგი, რომ გავაგრძელო ასე ვთქვათ რა, რაც დაზავთქვა. გადატრიალების მცდელობა, რომისკენაც მიდიოდნენ საკმაოდ დიდი ხანი, ამის შემდეგ 7 წელი წადი 7 წელი ამის შემდეგ, ესე იგი, არ შემდგარი მცდელობა, არ გამოვიდა ეს ამბავი. შემდეგ ეკონომიკურ ომში ჩათრევის მცდელობა, პირდაპირ ეკონომიკური საბოტაჟი და ომის საბაბის მიცემა. უკვე ეკონომიკური ომის საბაბის მიცემა რუსეთისთვის დაახლოებით ანალოგიურად 2008 წელს მოხდა. 2006-ში კიდე. ესეც არ გამოვიდა. და ბოლოს უკვე ისტერიკა, ნუ აბსოლუტურად წარმოუდგენელია, ვთქვათ, საკრალურის წაბილწვის, ასე ვთქვათ, მუხარა, რასაც გოგა ლაპარაკობდა ღვინოსთან დაკავშირებით, საერთოდ ესეც ხელწერა, ხო, რაღაც იმისთვის, რომ საკრალური, ხო, ისე საკრალური განადგურო. ისე თუ ამოცანა არის, რომ რევლმა არიაროს ეკლესიაში, ეკლესიას თუ დაანგრევ, ის მაინც მივიდა ნანგრევებზე დაანთებს სანთელს. თავარია მოახდინოს საკრალურის პროფანაცია. და პროფანაცია ხდება წაბილწვით. ისევე როგორც მაგალითად პირველი პერიოდის ბოლშევიკები მონასტრებიდან იღებდნენ წმინდა ნაწილებს და ძაღლებს უყრიდნენ საჭველად სოფლის წინაშე, ხატებს ესვე და შენ ხო წაბილწვით ხდება. ანუ საფლავების წაბილწვა, სიწმინდეების წაბილწვა, ესეც ერთგვარი რაღაც სტილია, ხო, ნაციონალური მოძრაობის და აი ეს პირდაპირ ნახეთ. უკვე სახე დაკარგული, როცა არ გამოვიდა არც ერთი მცდელობა, არც მეორე მცდელობა, ბოლოს ნახეთ უკვე ისტერიკა. ნუ აი ეს იყო ჩემი ინტერესული ლოგიკა გამიწვია. აი ეს არის ზუსტად მეხუთე კოლონა. ძალიან ხშირად ლაპარაკობენ. აი ეს არის მეხუთე კოლონა. ესენი არიან მეხუთე კოლონა. ეს არის კოლონა, რომელიც ჩიგნიდან ცდილობს დაანგრიოს სახელმწიფო. ვინ არის მტერი ამ შემთხვევაში კონკრეტულად მნიშვნელობა არ აქვს. ნებისმიერი, ვინც დაეხმარება მათ რომ დაამხოს ეს სახელმწიფო, აი ამას ქვია მეხუთე კოლონა, თუ ისა ვინმე საინტერესებს. და კლასიკური მეხუთე კოლონა არის ნაციონალური მოძრაობა და მის გარშემო მოტრიალე ელემენტები რა. მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მე ვფიქრობ, საკმაოდ ბევრ კითხვას გაეცა დღეს კიდევ პასუხი ჩვენი საუბრიდან და ამ დროისთვის მოცემულობა გვაქვს ასეთი რა. ბოლო ამ პროცესებმა რეალურად დაახლოებით ქვეყანას წინასწარი გაცვლებით
2 მილიარდამდე ლარი დააკარგინა, ანუ გულისხმობ ტურისტების კონტექსტში. ყოველდღიურად 10-დან 15 რეისამდე არის შეჩერებული. გარდა ამისა, სახელმწიფოს მხრიდან როგორი რეაქცია ჰქონდა პროცესს? პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღო პარლამენტის თავმჯდომარემ პირველ დღეს, ანუ გავრილოვის ვიზიტის შემდეგ. ერთმა დეპუტატმა დატოვა სადეპუტატო მანდატი და, რაც მთავარია, შემდეგ მოხდა ცოტ რევოლუციური განცხადება ქართული ოცნების თავმჯდომარის მხრიდან. პროპორციული არჩევნების, ოღონდ ბუნებრივი ბარიერი, სწორედ ამ ბარიერმა უნდა განსაზღვროს მომავალი პოლიტიკური ცხოვრება და საკანონმდებლო საქმიანობა ჩვენს ქვეყანაში, ანუ 2020 წლიდან. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, ვინ წარსდგება სასამართლოს წინაშე და ვინ აგებს პასუხს იმის გამო, რეალურად რაც მოხდა 20 ივნისის ღამე, შეტევა საკანონმდებლო ორგანოზე იმ ქვეყანაში, სადაც რეალურად არის საპარლამენტო მმართველობა. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და ერთმანეთს შევხვდებით კვირას, რა თქმა უნდა, 9 საათზე. ნახვამდის.